ეს პირველად გადავწყვი და გადავიღო ვლოგი. ნახოთ თუ გამომივა და თუ მოგეწონებათ. გიორგი ჩამოვიდა საჭმელზე. ჩვენ მოვიმზადოთ, მოვწესრიგდით. და ბოლოს სახელმწიფო არის. ბათუმში ისეთ ფილოდა რომ კიდევ ვერ გავიაზრე რომ საბოლოოდ ზამთარი მოვიდა მაინც, ამიტომ ჩავისმეთ ეგეთი მაინც თხელი ზედა და ზევიდან ჩავისმე უკვე თბილ კურტკას რომ კომფორტულადაც ვიყო და თუ რამე გავიხადო. ფეხს მე ჩავიჩვევ თეთრს, რადგან ზედაც მექნება თეთრი. ვნახოთ დღეს ბალანსი რა მოგვიმზადა. უკვე ვხედავთ ჩემს საყვარელ წვენს, დეტოქს წვენი. დილისთვის არის პუდინგი, საღამოსთვის რაღაცა გემრიელობა, ნაჭერი პური, ანჩისთვის იქნება საბოლოოდ კრემ სუპი, ძალიან კარგად გამოიყურება. იმდენი დღის მერე გიორგის დარჩა კიდე ეგეთი ჩიას პუდინგი მარწყვით და მე მგონი ნახევარ შევჭამ მაგათ. სასეირნო დღეს მიდის კაილი და სკვიმპა, ამიტომ კაილის ძალიან ცოტა უნდა ვაჭამო, იმიტომ რომ მანქანაში ხშირ შემთხვევაში გულიერება და საჭმელი წამოვიღებ. ეგეთი ლამაზი ქალბატონო გამოგვივიდა. გავემზადებით უკვე საბოლოოდ და გავიდეთ. შეხედეთ ორმაგი ცისარტყელა არის დიხომში. შეხედეთ რეივი უნდა გავსინჯო, ახლა მაგისთვის ახლა ცალკე ვიდეოს გავაკეთებ, რომ ძალიან არ გაგრძელდეს. პირველ რიგში მაინტერესებს შოკოლადი, იმიტომ რომ ყავა არის. ყავისანი. მიდიამა. მე ლიმონი მაინტერესებს. მაგრამ ყავის ჭობია. აქ არის შევთავსე კიდე ყავის. აუ, ძალიან კაია. ძალიან კაია ხო? მე არ მოგეწონა თუ? ძალიან მჟავე არის. მჟავე არის, ეგრევე იგრძნობა სიმჟავე. ძალიან ისე ჩასახუშიებელი ხება. აქ ნახე, აქ რაღაცა ის თხელი არის ეს? თხელი შიგთავსია ხო? ხო. გაყინული არ არის ახლა. ფისტა აღმოჩნდა ყველაზე რბილი შიგთავსის მხრიდან. ლიმონი აღმოჩნდა ყველაზე მჟავე. მე ფავორიტი გახდა მეც ყავა. ხო, ყავა ძალიან ბანია. ყავათან ვისაც უყვარს ძალიან კარგად იგრძნობა ყავის გემოები. ეგრე გამოიყურება ჩვენი ნაძვის ხე სანამ მოვთეთ. ვარ მორჩისთვის და ვაკეთებ ოქროს ფერს და ვერცხლის ფერს. გამოგონდა ჩვენი რა ლაშას ნაძვის ხე. ჩემს კომენტარებში თქვენ თუ მოვთეთ უკვე და როგორი გამოგივიდეთ და ეს იყო ჩვენი დღევანდელი დღის ვლოგი. ეს დამწერეთ კომენტარებში მოგეწონათ თუ არა.